კი გავაგრძელოთ. ზაფხულის.com-ასთან ერთად კომპანია PSP არაერთ სიახლეს და აქციას თავაზობს მომხმარებლებს. ამჯერად გვინდა გესაუბროთ ფრანგული ბრენდის ესტედერმის სიახლეების შესახებ. ჩვენი ჟურნალისტი ნინა ოთარაშვილი იმყოფება PSP-ს აფსიაქში და ის მოგვიყვება უფრო მეტს, რატომ უნდა ვირჩიოთ ესტედერმის პროდუქცია. ნინა, მოგესალმები. შუადღემ შვიდობისა, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. მე გიერთდებით PSP-ს პეკინის ფილიალიდან. გეტყვით, რომ კანის, ესე ვთქვათ, ბალანსის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებაში მიმდინარე ცვლილებებთან მიმართებით და ფრანგული ბრენდი ინსტიტუტ ესტედერმი გვთავაზობს სხვადასხვა ფორმულას, რომელიც დაიცავს ჩვენ კანს დაბერებისგან და შეაფერხებს ამ პროცესს და ჩემთან ერთად დღეს იმყოფება PSP-ს ბრენდ მენეჯერი, ეს არის ქალბატონი ეკა ჭაჭიაშვილი და უფრო მეც გვესაუბრება ამ პროდუქციაზე. შუადღემ შვიდობისა, ეკა. შვიდობისა, მოგესალმებით. დღეს წარმოგიდგენთ ფრანგულ დერმატოლოგიურ ბრენდ ინსტიტუტ ესტედერმს, რომელიც დაარსების დღიდან ზრუნავს ქალბატონების სილამაზეზე. მისი ყველა პროდუქტი ინარჩუნებს კანის ბალანსს და უზრუნველყოფს კანის ადაპტაციას დროთა განმავლობაში მიმდინარე გარემო პირობების ცვლილებებთან. და ასევე ინსტიტუტ ესტედერმის ლაბორატორია შეისწავლის საკუთრ ჩვენი კანის ბუნებრივ რესურსებს და სწორედ მასზე დაყრდნობით ამზადებს ყველა საცხს და ამიტომ ყველა საცხში შემავალი კომპონენტი ანალოგიურადაა წარმოდგენილი ჩვენ საკუთრივ კანში, რაც უზრუნველყოფს შემდგომში სასურველი შედეგის სწრაფ დადგომას. დიახ, ეკა, რომ გაგვაცნოთ ახლა პროდუქცია, რა გაქვს წარმოდგენილი და რა შეუძლია ჩვენ მაყურებელს რომ მოვიდეს და შემდეგ უკვე თვითონაც გაეცნოს რა არის აქ წარმოდგენილი. წარმოგიდგენთ ანტიოქსიდაციურ უჯრედულ წყალსპრეის, რომელიც განსაკუთრებით ზაფხულში ძალიან საჭირო პროდუქტი არის. ის შრატინს გასვლით შეიწოვება ღრმა ტკანში, ასევე შეიცავს ჰიალურონის მჟავას მოლეკულებს, რაც უზრუნველყოფს კანის ღრმა და ხანგრძლივ დატანიანებას. გამოიყენება დღის ნებისმიერ მონაკვეთში, როგორც მაკიაჟის ბაზა და ასევე მაკიაჟის ზემოდანაც შეგვიძლია გამოვიყენოთ და ყველაზე კარგი ის არის, რომ როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებსაც შეუძლიათ რომ გამოიყენონ ეს პროდუქტი. ძალიან კარგი არის კონდიციონერისგან გამომშრალი კანისთვის და ზაფხულში არაჩვეულებრივი პროდუქტი არის რომ გამოვიყენოთ. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ფოტოდაბერების საწინააღმდეგო სპრეი, რომელიც გვიცავს გარემოს მავნე ფაქტორებისგან გამოწვეული დაბერების პროცესისგან და ძალიან კარგი არის. ასევე დღეს ყოველს გვიცავს დიდი ხნით კომპიუტერთან გატარება და კომპიუტერისგან გამოსხებული ტრანსფერის ხმებისგან გვიცავს ზუსტად ეს სპრეი და ესეც ასევე შეუძლია გამოიყენოთ როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. ასევე ზაფხულის ცხელ დღეებში განსაკუთრებით უფრო მეტად კომფორტული არის გელის სტრუქტურის მქონე საცხების გამოყენება. ესტადარი გვთავაზობს უჯრედულ გელს, რომელიც სწრაფად შეიწოვება და არტოვებს ხიმიან კოლს, რაც ზაფხულში შეიძლება შემაწუხებელი იყოს ჩვენთვის. და ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ახალი პროდუქტი, ეს არის H პროტეუმის შრატი, რომელიც გამოიყენება 25 წლის ასაკიდან და შეგვიძლია გამოვიყენოთ დღეში ორჯერ და მის გამოყენების შედეგად კანი ბერდება ორჯერ უფრო ნელა ვიდრე სხვა პროდუქტების შემთხვევაში. ასევე უკვე გამოვიდა კარგი ამინდები, ზაფხულის ცხელი დღეები გვაქვს და მაინტერესებს რა შემოგთავაზებთ ამ კუთხით, რომ დავიცვათ ჩვენი სახის კანი ნაადრევი დაბერებისგან. ესტედერმი ამ კუთხით გვთავაზობს მსისგანდამცავი საშუალებების ფართო ასორტიმენტს, როგორც სახის ასევე ტანის მსისგანდამცავ საშუალებებს. სახის მსისგანდამცავ საშუალებას ასევე აქვს ნაურ საწინააღმდეგო მოქმედება. ძალიან საინტერესო მისი შეფუთვა მზეები ახატია თუ დავაკვირდებით. ორი მზე ნიშნავს SPF-30, ერთი მზე 15 და სამი მზე როდესაც არის მასზე გამოხატული, ეს არის SPF 50%. და ასევე გვაქვს მსისგანდამცავი საშუალება No Sunny, რომელიც მათთვის არის განკუთვნილი, ვისაც არ უყვარს რუჯი და ხანგრძლივად მზეზე ყოფნის დროსაც ჩვენი კანი რჩება ბუნებრივად შეფერილი და გვიცავს 100% მზის ультраისფერის ხივებისგან. ძალიან დიდი მადლობა, ეკა, წარმატებებს გისურვებთ. ეს ნამდვილად ძალიან საჭირო პროდუქტია იმისათვის, რომ ჩვენი კანი დავიცვათ მზის არასასურველი გამოსხივებისგან. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ PSP-ში აქციები უკვე იწყება და შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და ინსტიტუტ ესტერდერმის პროდუქცია შეიძინოთ და თქვენი კანი დაიცვათ, ესე თქვა, სხვადასხვა გამოსხივებისგან და კანის ბალანსი მუდმივად ქონდეთ მწყობრში. ნინა, დიდი მადლობა. თავისთავად ყველაზე მნიშვნელოვანია ზაფხულში დავიცვათ ჩვენი კანი მზის მავნე გამოსხივებისგან, რადგანაც ეს პირველ რიგში აბერებს კანს, კიბოს რისკი იზრდება, პიგმენტური ლაქები, მოკლედ უამრავი უკუჩვენება, ამიტომ არასოდეს არ დაინანოთ, შეიძინეთ მზის დამცავი და ყოველთვის დაიცავეთ თქვენი სახის კანი და სხეულის კანი მზის მავნე ზემოქმედებისგან და ჩვენი ბავშვების ძალიან ხშირად არის რომ დაგვავიწყდება გაძვრებიან ბავშვები მზეზე და მერე მოდიან დამწრობით და ეს ნამდვილად ძალიან მავნეა. საფრთხილოა და საშ.